მერე რა რომ დიდი გვემორგის, დიდი არა, ბევრი. ვაგლახ მტერიც რომ არა ყავს ჩვენი შესახებ. როდესაც გვაქვს ჩვენ ქართველებს განძად შოთას გენია, რა მითხრა ქვეყანაზე სხვები დანარჩენი. როცა ვამბობთ ქვეყანას სიტყვას შამქორად და მარადად, საქუდად არ მიგვაჩნია დედამიწა ქალაქად. როცა მესხეთ ჯავახეთში თორე ძულს აწევს, როცა კიდევ ქრისტე იშვა და ქართლ შემოგვატოვეს, კახეთში რომ მზიანთია, ო იდიდოს, კახელი რომ არ იქნება ვაზებს ძრემლი, ვის წმინდო სხვის მონები, არ ვყოფილვართ კრწანის დიდგოდ მოვდივართ, საფლავშიც რომ ვიყოთ ყველა სხვების ცოცხლე ვჯობი. ვინ თქვა ღმერთო საქართველო ქართველები მცირდება, შენ ასე გვსურს ჩვენი თორემ შენ რა გაგიჭირდე? მაშ ვარზია არაფერი, უფლის ციხე არასმთქმელი, 19 ხელს გავლიძენი, ვის გამოავს გადარჩენი, ოი ვახტანგ, ვაი თამარ და კარგული ძებნა დავალ ქეთევანი წლებ დავეძებ, მინდო ყანა ყანა გადი კვალი თორემ არ დაგვიდონს მტერი ხარო, ჯერ ხომ ისევ ტაოს ხელში არ დამშრალა ნეფის წყარო, მერე რა რომ მუხებს მუმლი ცოტა მეტი მოგვიმწლავრ და ამის მეტი არ გინდა ხალხს რო გვხრავ მთლად რომ გჭამდა საფლავიდან წამომდგარა, ე არის ჩვენი ენა ჩვენი, ისევ ისე უკივლია ვის გამოავს განაჩენი, ისევ ისე წალკოს ღობე უდუღაბა უკოწიწა და ქვეყანას ურჩევნო და საქართველოს მუჭა მიწა გადახედე დალოცვილო და დივსები შურით ბოღმით ჩვენ არავის არ ვეკუთვნით ღმერთის სიცხლი მოგვდგამს მოდგმით ჩვენ არ ვიცით მტრობა არ ვის მტერი ბევრი კი ყოლია, ისიც ვიცით რომ ქართველი მტერს საფლავში ჩაყოლია, გადი კვალი თორემ არ დაგვიდობს მტერი ხარო, კიდევ ერთხელ დაიკივლე თმოგველების ნატეხთან.